მაიტათ მისკები. Დროზე. Დროზე თორე დაქტოვე თუ საჭმელო. მაიტა. ვიჯიკი ვათნე ავიდე. ასხი. აიღე. ჩაი არა, ჩაი? ფუშენი. ჩაი თუ არ შეეხლა დილაობით, პედარასტივით. დიდი ამბავი რა. ასხი. ეს ვინა? ეს გუშინ მოიყვანეს. დამენახე აბა. ყრუ ხარ ბიჭო? აწით რა კი დამენახე. რა? რა არის? როჟა გაასწორე, ბიჭო. ვერ გაიგე? Роша, გასწორე, შენ ნაბიჯვარო, შენა. აი, საშკა, რა დაგემართა, ხო? ამადგონია მე დავპატიშე, არა აკა. თუ თქვენ ხორებო თქვენა. ეს ვინ არის? აგზის რა. აღდო ადმინისტრაციაში მუშაობს. პაიო კიდა რა. კაროჩე, გეტყვის რომ ეს მაუდი შეყვები რა. შეყვები და იგი ან შეგაგინებს ან რაღაც სირობას გეტყვის და გაგიტყდება მაგრამდე. პატიმარია? ო, აბა ვინა. ჩეულებრივი პატიმარია რა, ალბათა შეყვები. ეს მაგარი პროჭების მაუ არიან ესენი რა. მარა პრივილეგიები აქვთ საკაიფო. ადმინისტრაციასთან პალაჟენი აქვს დაყენებული მოძრაობა. მე იყო ბიჭო, მოგაჯვათ? ჰა? არ ჯეგენი ბლაკაული რა. მერე რა საბლატაებთ ამ საშკაიას, ერთი მაგის დედოშუეთ მე. იგანა რომ არ ყოფილიყავი ხო იმ როჟას მე უჭაჭყავდი კარმოშკასთან, ბიჭო ამ ჩაი დამდუღრავდი. მომისმინეს მაო? ბოლო-ბოლო ვაფშე არ გასეთხმა რა ეს ის? ვაფშე ის. რა ქვია ძმა შენ სახელი? ტიტე. ბესოია ძმა. წუხელის ყურადღება ვერ მაგაქცი ბოდიში ძმა. ტიტე. მე რა მომბრა. რეზო. ტიტე. А это наш брат из Украины, Валерка. Разве хар резодзия? Пули дамилобрес, 300 долларов. Чем без армии да? Ктами я, я. Мирок, шен. Цамали, брат. Трубы. Горицалина. ეს ხაპერეს რო გასავი იყო, ნა. მე დამხეით იმ დავკეთეთ ბოლოს კარი. ვერ არაკე. ბატონო გელა. თქვენი ჭირიმეთ. მარტო 40 წელი მქონდა. მაგას როგორ ვიკადრებდი? დათვლილი მაქვს ყველაფერი. ლალის უფთხილდი, ბიჭო. ლალის? აა, ლალის.